ორ ცამეტი წუთი განვლილი 4 წლის შეჯამებისა და შემდეგი 5 წლის პრიორიტეტების ჩამოსათვლელად. საინაუგურაციო სიტყვა მისალმებით დაიწყო. არა როგორც ერთი პარტიის, არამედ უკვე როგორც მთელი ქვეყნის ლიდერმა, მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს ყველა რეგიონის მოსახლეობას, უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს, ცერემონიაზე ჩამოსულ სტუმრებს და განსაკუთრებული პატივით კათოლიკოს პატრიარქს მიმართა. გამოსვლის პირველივე ნაწილი 5 იანვრის არჩევნების შეფასებას დაეთმო. როგორც პრეზიდენტი მე გეკუთვნით თქვენ საქართველოს ხალხს, თითოეულ თქვენგანს. ჩემი მოღვაწეობა ეძღვნება ჩემი ხალხის, ჩვენი კონსტიტუციის დაცვას და პატივისცემას. ამ არჩევნებით დავამტკიცეთ, რომ ქართული დემოკრატია ვითარდება, რომ შეგწევს საკმარისი სიმკიცე დემოკრატიული ინსტიტუტების დასაცავად და გასაძლიერებლად. ამ არჩევნებს ყავს ერთი გამოკვეთილი გამარჯვებული. Და ეს არის სრულიად ქართული ერი, სრულიად საქართველოს ხალხი. არჩევნებზე საუბრისას და შემდეგაც მიხეილ სააკაშვილმა რამდენჯერმე ახსენა ოპონენტები. მადლობა სუხტი ყველა კანდიდატს, ვინც ამ არჩევნებში მონაწილეობდა და ხელმძღვანელობდა დემოკრატიის და პატრიოტიზმის პრინციპებით. ჩვენი ერთიანობა საქართველოს როგორც არასდროს სჭირდება. ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ ერთად საერთო ეროვნული მიზნების მისაღწევად. მათ კი, ვინც უკმაყოფილოა არჩევნების შედეგებით, მე მინდა უთხრა, მე მესმის თქვენი, მაგრამ დაპირისპირების დრო გავიდა. მე მინდა მადლიერება გამოვხატო ასევე ჩვენი ოპოზიციის მიმართ, იმიტომ რომ არ არსებობს თავისუფლება განსხვავებულ იდეათა შეჯიბრების გარეშე. მინდა მიმართო ყველას, ვინც მონაწილეობდა და მონაწილეობას მიიღებს გასულ და მომავალ არჩევნებში. ჩვენ შეიძლება ხშირად განსხვავდებოდეთ ჩვენი იდეებით, მაგრამ ჩვენ ერთნი ვართ საქართველოს სიყვარულში. ჩვენ ერთნი ვართ დემოკრატიისა და თავისუფლებისათვის თავდადებაში. ამიტომ მე დიდი პატივისცემით უყურებ თქვენ შენატანს დემოკრატიის განვითარებაში, დემოკრატიულ სისტემაში. ყოველი ჩვენგანი გარკვეულ დროს არის ოპოზიციონერი. ამიტომ მე გადავდგავ ქმედით დამიჯებს, რათა უზრუნველყოფო ოპოზიციის უფრო სოლიდური მონაწილეობა ძირითად სახელმწიფო ინსტიტუტების მუშაობაში. ჩვენ დასაკარგი ქართველები არ გვყავს მიუხედავად მათი პოლიტიკური შეხედულებებისა. 4 წლიანი საპრეზიდენტო მართველობის შეჯამების შემდეგ მეორე ვადით არჩეულმა სააკაშვილმა მომავალი მართველობის მთავარ გამოწვევებზე ისაუბრა. როგორც გითხარით, შეცდომებს გვასწავლა ჩვენი გაკვეთილები. თავარი რაც არის, ვარდების რევოლუცია, უდიდესი ნახტომი წაქცია წინ, მაგრამ ჩვენ ხალხს ვარდების რევოლუციის მოსავალი ჯერ სრულად არაუღია. ნახე ისიც, რაც ყველა ვიცით ისედაც კარგად, საქართველო, რომელიც ჯერაც სიღარიბის ტყვეობაშია, ნახე ოჯახები, რომელთაც არ იციან ექნება თუ არა საღამოს საჭმელი თავიანთი შვილებისთვის, ნახე უამრავი ადამიანი, რომელთა უმძიმესი მდგომარეობა ჩვენი სირცხვილია, ნახე ხალხი, ვისაც არ აქვს საშუალება მიიღოს სამედიცინო მომსახურება, არ აქვს საშუალება ასწავლოს ბავშვებს, წიგნებიც კი უკიდონ მათ დაკარგული აქვს ხვალინდელი დღის იმედი, მათი ტკივილი ჩვენი ყველას ტკივილია. ჩემთვის ეს არის პირადი ტკივილი და ამიტომ ჩემი უმთავრესი მიზანია კეთილდღეობა შევიტანო საქართველოს ყველა გაჭირვებულ ოჯახში. ამისნის მიღწევას მიხეილ სააკაშვილი განახლებული სამთავრობო გუნდით გეგმავს, რომელსაც ის რამდენიმე დღეში წარუდგენს საზოგადოებას. ახალი მთავრობის სამოქმედო პროგრამა უკვე ცნობილია. პრეზიდენტის სურვილია საქმეში ოპოზიციაც ჩაერთოს. ჩვენი პროგრამა ძალიან დეტალურია და მე პასუხისგებლობას ვიღებ მის შესრულებაზე. ამ საქმეში მე ოპოზიციასაც ხომ მონაწილეობას. ჩვენ ჩავიბარეთ პრეზიდენტის სპიჩს, დავამტკიცეთ ახალ მთავრობებს, მაგრამ ქართული სახელმწიფოს აღმავლობა ან დაცემა დამოკიდებული იქნება დემოკრატიული ინსტიტუტების სიძლიერეზე ან სიმტკიცეზე. ძლიერი დემოკრატია, სოლიდური ოპოზიცია, დამოუკიდებელი სასამართლო, სამოქალაქო კონტროლ ქვეშ ყოფი ძლიერი არმია, ყველა ამ ინსტიტუტების სიძლიერეზე, პასუხისგებლობის მქონე მთავრობაზე და აქტიურ სამოქალაქო საზოგადოებაზე იქნება დამოკიდებული ის, შევინარჩუნებ თუ არა ჩვენ ბოლო 4 წლის განმავლობაში აღდგენილ ქართულ სახელმწიფოებრიობას. საინაუგურაციო სიტყვაში აქცენტი ქვეყნის საგარეო პოლიტიკაზეც გაკეთდა, ისევე როგორც 4 წლის წინ მიხეილ სააკაშვილი რუსეთს კიდევ ერთხელ უწვდის ხელს. ჩვენ გავუწვდით ხელს ჩვენ ყველა ჩვენ მეზობელს, გამოგძელეთ ჩვენი უსაფრთხოების და ერთიანობის გამტკიცებას, ჩვენ გავუწვდით ხელს ჩვენ მეზობელ რუსეთს. უფრო მტკიცე ნაბიჯებით გამოგძელეთ სხვას ნატოსკენ და ევროკავშირისკენ. და რა
მთავარია, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ყველანი ერთად შევძლებთ, მოვინდობებთ და სურს ეს ძალიან. თავს გადავდებთ. დღედან და მე ვუშავ იმისათვის, რათა ჩემ მომავალ პრეზიდენტს გადავცე გაერთიანებული და გამთლიანებული საქართველო. მშვიდობიანი აფხაზეთით და სამხრეთ-ოსეთით. ნახევარსაათიანი გამოსვლის ბოლოს პრეზიდენტი ისევ ქვეყნის შიდა პრობლემებს დაუბრუნდა და სიტყვა ერთიანობისკენ მოწოდები დაასრულა. ჩემი უკანასკნელი საპრეზიდენტო ფიცი დავდე თქვენს და სრულიად საქართველოს დღევანდელი და მომავალი თავების წინაშე. ეს არის მიზნები, რომელთა მისაღწევად ახლა ყველანი აბსოლუტურად ერთად უნდა დავდგეთ. არის ბევრი პარტია, მაგრამ არის მხოლოდ ერთი სამშობლო. ჩვენი ძალა ერთობაშია, ჩემო მეგობრებო. დარა პოზიციას და განსხვავებული აზრიც არ უნდა კონდეს დღეს. თავარია, რომ მრავალი წლის შემდეგ, როდესაც წუთი სოფელთან განშორების ჟამი დადგება, შეგვეძლოს შთამომავლობას, ისტორიას, მომავალ თაობებს ღირსებით და სიამაყეს უთხრათ. გავაკეთეთ ყველაფერი, რაც შეგვეძლო, რომ მათ ეცხოვრათ ერთიან, ძლიერ, ბედნიერ და თავისუფალ საქართველოში. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს, ჩვენი საქართველოს მფარველი.